მოუკვეცხეს ვიდეო მეგობრებო, მე რამე კვერცხებიოს გაიჩაკარი. დღეს კვერცხებს მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო. ანუ გურებს ესე კვერცხებს 6 კვერცხი უნდა დავდოთ, 4 უკვე ხელში გვაქვს ფაქტიურად. გრეი აღმოაჩინეს სასწაული პრობლემები ყოფილა გოძილას მომოდისთვის. ნუ რამისთვისა შეკმნილი. და არ ვიცოთ. გამოიჩენ და მე ვარ გოძილა არის სკაი არის სუპერია გოძილა დამთავრებული აქ თუმცა რა ეხლა მოგშემოხდა მაინდამაინც გოლდ პლეიერები ეხლა გადაწყდა რომ გოლდები შემოვიდნენ პროფესიონალები მაინც და მაინც ახი პროგმა რო ეხლა მოვიდნენ მაინც ოპა ოპა ეგარი შემოიხდა დაიჭა გამოდგურება დავიწყე აუიდა ეხლა ნახეთ ხახო რა გავაკეთე გრეიტი ყურე ყურე გადავდივარ. ოპა. ახლა აქ სუპი ვიღებ, გაჯეც. სტამბუათი ოპა, ის რა იხარ ჩემ. ერთი გადავდივარ, ჩემ ვერ გადმოვფეჭ. მოხსენე ეგარი. სოლდო. მორტიში აძლიერია უბრალოდ. მორტიში სტალე. მორტიშის კილებით რა იქნება? ახლა ნახე გოძილას, ად მიდიხარ. ამოდი აქე. ერთად გადმოვატრიე. აქ მივიდე და ისა ჩვენი გოძილა მარტივად. მიდი შე და გოძილაზე და დაბისას ყოველთვის მოვასწრებ. ზედას დავწერ. არა, არა. ცოტა და შემეთიშ მე. აიდერმენი მოკალთ. აიდერმენი მოხსენე. ჯო. ლეონიდამდე ვიჟი ვიჩე. გინდა თუ რა გრეინა მოხსნა. არ მაინტერესებს, მაგრამ იქით მოხსნი ახლა მას. აი ეს. არ შველე. ოპო, გოძილა აქვს. დავედი. ო! არის სტროკინი. ვაცხე. გამოვეთრიე. იგი თქვენია მე რა პიტი მე პარტო არა სკამადები ეგარი მორტიში მოვიდა მიტი მორტის ვაიმე ვაიმე ოპა ოპა ეგარი არ იქნება მოკლე ვერა ბუშება მორტისი ნოლი დემეიჯი მორტისი და ოპა არა არა ეგარი ეგარი ეში დავწოვეთ გავუანეთ გორეს ეს კორპუსი მანდე მიიანო. ოპა, მერაბი ნახე, ნე ბიჭა უტარებია. ჩუმჩუმაც იგი. ბანდავები ჩავიდა და ბა განად გურეს ხატაში. დავედი. კორცხა რა ჯერ რა ეს ხი. ამისი პიტაპი კორცხი და კიდეზე ვიდნენ 6 კოში 7 კორცხის გახსნა გამომივა ხახაო. 7000 ლარი. აი 7 მუტაცია უნდა გავა. 7 აუ 7 მე მუტაცია დავადეთ. ჩეთერობა იქნება. ვალე ჩეთა 7 მუტაცია. არის მუტაცია. და პენის მუტაცია დაავადდა. ოი, რა მსმენელი. ყველაზე მაგრები ეგარი. ტიკის მუტაცია ეგარი. ო, ტიკის მუტაციას კი ძლიერია ძალიან. იუს ყიას ვერ არტყავენ, აქვს მუტაცია თავი სუპერებს ასპაუნ. აუ, ბაგეს გადავები გოძილას, პატარა რო ვარ და ტელეპორტაციას ვაკეთებ. მე. მეჩ. გოძილა ძალიან ძლიერი ხა ამ მეჩ. ფილად? ხო განადგურებ ნუ. შე მოხსენი. გოძილებს ისედი მანადგურდა ჩუმჩუმად რაღაც საქმე რომ გოძილებს ამერგულა. ნუ დადიოდა გოძილებს განადგურებას. გონა. ანაირა ტაიმ თქო რა. შენი ხო. განადგო. ობის გარეთ გოძილებს ამერგულა. აბა თუ დრო დაკჭა. ეგ არის. ნაკლებ ვიდეოს აჩაჭა და გოძილებს აჩვენა. აუ ვაკრა სოკეტ დავიტა. ერთ წამ დავლა ჩავი რა. აუ ზედან მოვიყვანე რა. აა. არა და კაი. ნაცონდა ეგარი. აი გინი მოწყო. აუიდა. კრეი. აკია. ეე კონტი ასოკეტ. შო. გვერდი დავუჭა. ეგარი. არა იქით ორიც არის. ბიჭი ყველა როგორ მოვიგე? ეგარი შვიდი 100 კოეთქი. ხახე, ვალაი ტიპი და პირ ამდენი კოეთქი გახსნა ცხოვრებაში არ მიახსნა. ვალაი, წავიდა. ჰოპ. რეივი, რეივი. პირველი მუტაცია. რეი? აა. მუტაცია? აუ, ყველაზე ცუდი მუტაცია. რომელია ბა ყველაზე ცუდი მუტაცია? ოკო. ოკო? არა, ოკო მაგარია. არა, ოკო. სურჯი მუტაცია. მე სულჩი მოდაცინა. წავიდა. შემდეგი მეორე არის სუპერეირი, ბლინგი. შემდეგი სუპერეირი, შელის მუტაცია. შელის მუტაცია რა არის? ეპიკი, მითიკი. აუ, მითიქსე ვარ. ეს რა არის? ერთი მუტაცია დავაგდე. მე სკინი დავაგდე ედგარის. რა არის? რისკინია. მაქს რაღაცა ედგარის დავაგდე, ნუ ბოგოსკინი, ეს. ისნა რიცხვი თქონდა ის კი მუტაცია.
ბროკის მუტაცია ორორი რაკეტა გიჟივით აა ბროკის მუტაცია მოგარია ეპიკი აი ხომ დავარდი აუ ეპიკი და მითიკები თომურდი სუდია პირიქით თუ რა ხდება მაგაზე ნუ პოპეში გავიდეთ რა તો ხო აგძლებს ეს კი გავხსნათ squad buster spin-ი არ გახსენით თქვენ squad buster spin-ი ამ თომტებს და არ გამიგდა აკ უფასოს თარდროპის ხო ის მაჩუკეს ბაზი მომწეს უფასოდ ანუ ეგ ხო მაგას გეუბნები ვისაც ბაზი არ ქონი უფასოდ იჩქებიან ბას ეგ ვაფშე სხვა დონეა ეგ რატო არ ვიცი ეგ უნდა ითქვა პიდა მარტო მაგითონ შემოვიდა და ხალხი რომ ბაზია იყო უფასოდ კიდევ ერთი სპინ დავაგდენ უბა აი ეს ეს რაუთო რაუთო თქვე ის ბაზი უფასოა აუი დავიწყოთ ბროკით განადგურებები ჯემგრები არა წამონ კაუტი იყოს და ქარჩიქარა გადავუარო კოლოს 5 ვინსტრიქს გადავობავთ 10 მაქვს 15 ა ვალ 15 ვინსტრიქს 16 მაქვს მე 16 მაქვს ხელში და აი ნახოთ რა მე საერთოდ შენ კონდა როგორ ჩანს წინასა მოიმო წინასა და წინასა ე ბროკი ბროკი ამაგარი შენ და ბროკის კიდე ხო აქედან ვარ აი შენ გეთვენდი ხო იმაში უნდა ვარდეს პერცეპში კი კი აი და ორი სუპერი და ორი გაჭი კაი და ფე გამანადგურებელი ოპა მოიქცა არა უშო რა თქმა ისე რო სენსორი ოპა ყველა მე მოხსენი ფაქტიურად რა ორი კაცი მინიმუმ ჩემი იყო ეხა არ თქვა მე მოხსენი რომელი მე მოხსენი მე მოხსენო ეხა არა მე ას ნუ მომხსნა აუში აუ ისინი კენ მე რა ბროი ხო ვი ხო დამღო მე რიკოსი ნაი რიკო იმაში ბევრი თხები ყველგან თხები არის რიკოს მუტაცია 30 ან უნდა დაუძღო რა წავედი სხვა მუტაციები რა მაქვს ბროკის გარდა აუ სურჯის არ მინდა აუ სურჯი სურჯი გამოცადენო ა მე სურჯი მაქვს მარტო სურჯი და ბროკი დავაგდე აკარი ვიღებლო მე მაიმუნო კაი სურჯი გამაგარია სურჯი სურჯი გამაგარია მე დაინახეს ამ ბუდო. დასწაული არის მუტაცია. ხალხი გაუცებული არის ხო? ვინ ძას ფიქავს სურჯის მუტაციაზე მე კომენტარით რა. პროფესიონალი. აუ სურჯი რა კარგი იყო. პინდა ტელეპორტს აკეთებდა სუპერ. არა, ნუ ეგ ძამარი. გაჯი. გაჯი, გაჯი. სუპერი თუ აკეთებ მე ორში. ვახ, ვერ დავდივარ. იდე მიჭედავს ვახ. სურჯი არის მაგი ბოთა. ეხა რა სურჯია ეს? სურჯი აღარ არის. შეიძლება იყოს ის ჟენერიკო მაიკი 1000 მიიპარა ოპა გავარდა შელი 700 თვით მე მოიდიოა ბანჩი დიო და მიშინ ეგორი აუ მაინც მე რომ შეიძლება შეაძროინა მუდი ამაგარი მუტაცია ხო მაგარი ის მუტაცია აი გასწავლებში აი სუპერი დაინახე ანგიჟივით ისურის ჩემი სუპერ დაინახე ნუ მაგარი სურჯი მუტაცია მუშავდა და აღარ არის სურჯი ვაფშე მიტის кай ой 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 მას გიშვება რას გიშვება ჰაიპერჩარჯი აქ არიყენ მაგას შო ჰაიპერჩარჯი ატო ჩარტო იმან მოქონდა აშკარად ეგონა რომ მეორე ანუ მე გამოიყენებ მე შეინა როピ და ჰაიპერჩარჯი დავიწყებო ანუ აშკარად როკი მაინც სხვა დონე იყო вообще შელი ძალიან ძლიერი იქნება აქ თუ ყველა მოდი არა ვიყოთ ეს ჩელენჯი ის არა ვიყოთ გოძილა არა ვიყოთ და ისე რას ვიზავთ ეგ შეიძლება გოძილას გარეში რას თუ შევძლებთ მოგებას მუტაციები მუტაციები გოძილას წინ აღამდე რომელი აი ვაჭ შემთხვევით არ დაიჯახოთ აუ არე თოპა აუ შელი რა დახტავონ არა ვიყო ვიყოთ ოღონდ მაგას არ გავეკარო ოპა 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 შელი ნახე რა მაგრამ აუ ვიდა ვანადგურე. ორი რაკეტა. გოძილაზე მაგრამ ხო მაგ მაგას აუ ამის მუტაცია რა ძლიერი ყოფილა. რიკო ხო? წავიდა უ ხო ამა ძალიან დიდია. შენი რა საკი. აუ შენ მაგრამ ახლა დიმეჯი გავაკეთე. შენი ფაქტორი სუპერებს ის. ჰმმ. ესკალა რემეჯია. წავედი. აი, მოიპი ამ მომხდეს. ესე აღარ მოსახსენებ. ჩო, ეგ არის. ნახე, გოძილას გარეშე. გოძილა ყავს და ეხა დავაკვირდი. გოძილას გარეშე უფრო ჩქარა მოვიგეთ.
ხის ნახე ის გოძილა იტანჯება. აიკავე აფშა მოუკალი და შერიკა. კი და პროკე გოძილას გარეშე გავანადგურე. ხახტო მე რა გავაკეთე ბაბა. შეხტო მე შემდეგ ვიდე. აბა. რაღაც